თუ არა, რომ დეзинფორმაციის ერთ-ერთი სამიზნე ხშირად არის არჩევნები და მასთან დაკავშირებული საკითხები. ამას არაერთი კვლევა ადასტურებს. სწორედ ამიტომ საარჩევნო ადმინისტრაციამ დეзинფორმაციის რეესტრი შექმნა. პლატფორმა, სადაც შეძლებს სწრაფად და მარტივად გაარჩიო ერთმანეთისგან ყალბი და ნამდვილი ინფორმაცია. აქ ინფორმაცია მუდმივად განახლებადია და დაყოფილია თემების, წლებისა და არჩევნების მიხედვით. აქვე ნახავთ სხვადასხვა ტიპის სტატისტიკას, ანგარიშებსა და ვიდეოკასეტებს, რომლებიც დეзинფორმაციას უკავშირდება. დეзинფორმაციის პლატფორმის ნახვა შეგიძლიათ ვებგვერტზე disinfo.cc.gov.ge. ასევე ცესკოს ოფიციალურ ვებგვერტზე ბანერში დეзинფორმაციის რეესტრი. ჩვენ ვმუშაობთ იმისთვის, რათა თქვენ ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღება შეძლოთ. გადაამოწმე ინფორმაცია მანამ, სანამ გაიზიარებ. გაიგე სიმართლე არჩევნებზე ვებგვერტზე disinfo.cc.gov.ge.